გამარჯობა, მე ვარ ირმა ბარბაქაძე. მიშველეთ რომ დავისვენო ამ პროექტის მეორე და მესამე ჯგუფის მონაწილე. ჩემი აქ მოსვლა ნამდვილად მოხდა მხოლოდ ჩემი შინაგანი იმპულსით. ანუ მე არ მქონდა ის მიზანი, რომ აი გავიღალე და იქნებ მართლა დავისვენო და ასე შემდეგ. მოვედი იმიტომ, რომ შინაგანმა ძალამ მომიყვანა. რასაც აქ მოსვლით მოელის ადამიანი, სინამდვილეში იმაზე 100ჯერ მეტს ღებულობს. თქვენ იპოვნით საკუთარ თავს, იმ მივიწყებულ პიროვნებას, რომელიც თქვენ ხართ. სოფი ახერხებს და აბსოლუტურად ერთმანეთისთვის უცნობ ადამიანებს 8, 9 10, 11, 12 ადამიანს კრავს ერთ მთლიან გუნდად და იქმნება განწყობა, რომ ჩვენ ყველა დიდი ხანია ვიცნობთ ერთმანეთს და ძალიან გვეკომფორტულება ერთმანეთთან საუბარიც, ურთიერთობაც. გარკვეული პერიოდის მერე ხვდებით, რომ აბსოლუტურად სხვა ადამიანი ხართ. ანუ ის ადამიანი, რომელიც კარგად იცნობს საკუთარ თავს, რომელმაც იცის როგორ დაგეგმოს თავისი პოზიტიური მომავალი და როგორ იურთიერთობოს სამყაროსთან ისე, რომ დარჩეს ჰარმონიაში.